მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000.51. დაალაგეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხებათ 7% ზემოდან. დამავიწყდა რომ ბალანსი შემევსებინა და სამწუხაროდ ჩვენივე ბალანსიდან $1000 ამოვიღე exchange-ით, აი აქ. ხო, ეს დამავიწყდა წინა ვიდეოში მეთქვი, იმის წინა ვიდეოში კი ვთქვი, მაგრამ ამ ვიდეოში გეტყვით კიდე, რომ instant top-up-ი დაემატა სკინებით, ანუ ადრე რო გეწევდათ რაღაცა load-in deposit-ზე, ეხლა შეგიძლიათ ეგრევე ჩარიცხოთ სკინით დეპოზიტის დროს. ასევე არის ბარათით, PayPal-ით, Binance-ით, კრიპტოთი და ასე შემდეგ. ხო, რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დაალაგეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ და მოდი უკვე გავაკეთოთ case opening-ი რა. ჩავა case opening-ოთ და მინდა გავხსნა Lady Luck-ით დავიწყო, იმიტომ Lady Luck ძალიან გამიხსნა და არც გამიკეთებია ბეთლი. ასე რომ გავაკეთოთ რა ეს case opening. გაჩერდი? კაი ხარ. რა ღირს ეს? ფილტეს დიდი. $284. 100 რაღაცა დოლარის პროფიტი გვაქვს. აბა მოდი აქ ვნახოთ რა ხდება. ეს არ არის ძვირი, იმიტომ რომ ფილტესი და გამადოპლერი პრასტოი. თავის ფასი ამოიღო. მშვენიერი, მაინც კაია. Galactic Face-ი ვნახოთ. იდეალურია. აი ეს ფილტესტიდი $150 მაინც უნდა ღირდეს. აა ესეც იგივე ფასი ღირს, აა კაი, მეიჟორი. არა, რაღაც დროპები არის. კაი, თავის ფასს იღებს ან მეტია რა და ეგეც იდეალური. აი აქ რას, აჰა, აქაც დანა? არა. ეს რა არის? 55. აუ, მეთქი დანა დავავიდე და გამისწორე. ჩემ кейს დღეს არ გავხსნი. ვაფშე რამდენჯერაა ჩემი кейსი გახსნილი? 26-ში რა ჩემი кейსი გახსნილი. კაი. კაი, წამაბას გოდი გავხსნათ ერთი. და ჯუჯუცუს გავხსნათ თავზე. მე დღეს უკვე რაღაცებს მივხედავ. $23 დაგვიტოვან. ერთი ჯუჯუცუც გავხსნათ და სხვა кейსებს მივხედავთ. რაღაც $500 დავხარჯე ესეთ кейსებში რა, რაც მევასება და რაც მიყვარს. ესეც ფილტესტები რამდენი დოლარი? 7-ო ამან ვაფშე. ჩავმინუსდით. კარგი. მოდი აბა 5 ცალი ვნახოთ ეს რა შვება. ცუდია, ყველაფერი ცუდია. შემდეგი кейსი, რომელსაც მე გავხსნი, არის Eagle. კაი ხან ეს დაგამხსნა წამოვა. IGL case. როგორც ხედავთ, ამ кейსში არაფერი არ ვარდება და რა ხდება? რა ყველაზე იეფენი დაგვიგდო, ცოტა რაღაც ეს მაინც დაეგდო და რა სწრაფად ტრიალ. რამდენი ხანი ვაფშე ექსკლუზივი არ დაგვიგდია ხალხო, ძლივს ექსკლუზივი IGL. საღო. ეგრე რა, აი ესეთ რენდომ кейსებში ისვრის რა. აბა ეს გავხსნათ. რა кейსია ეს? ვნახოთ ჯერ ვაფშე. აჰა, კაი რაღაცები კიდევს. პროცენტები კი აქ დაბალი. რა, რა უნდა ეს 20 $2 დაგვიგდო. მაგრამ არა უშავს, მაინც კარგია, იმიტომ რომ კაი რაღაცები დავყარეთ. ზოგადად ამ кейსებში, რაც გავხსენეთ ჯერჯერობით, მაგრამ ჯერ კიდე გვაქვს $274 და შეიძლება კიდე გავისვან. აი flip knife-ი რა, ის მიყვარს ეს, აი უნდა გავხსნა რა, კი ძვირი ღირს, მაგრამ მიყვარს. რაღაც დამიგდებს, მგონია. გული მიგზნობს, რომ ერთი flip knife-ი წამოვა. მშვენიერი, აჰა. რა ღირს ეს? 260. აი ესეც პროფიტია. ხედავით? ანუ დღეს პროფიტების დღე გვაქვს. უბრალოდ მაინტერესებს პროცენტები. 23, 10, 4, 14, 12, 18 ხალხო, ნახეთ რა პროცენტები აქვს ამას და დანებს აქვს, რავი, 1-ზე მეტი არც ერთს არა აქვს, ან 1 და 4. ჩვენ დავაგდეთ 0 და 8-იანი. აი იდეალურია რა. ძალიან კაია, საო. კაი, $115, აბა, რაში დავხარჯოთ, ნახოთ კიდე აქ რა თვალს რა მოეწონება. თვალს მოეწონება Factory New. 5 ცალი. ვა. 3 ცალი? არა, 1 ცალი. და კიდე გავხსნი რაღაცას $78 და ვიცი რასაც გავხსნი უკვე. ჩემ საყვარელი ქედთან მაგფაში მოგდის. ეს არ ვიცი რა არის. ეს ძვირი არ ნახე $27. პროფიტია $1-იანი. კაი, სადაა ჩემი საყვარელი კეისები, Maelstrom-ი $97, ერთ რაღაცას გავყიდე და Maelstrom-ს გავხსნი რა. ეს უბრალოდ უნდა დავაგულო, იმიტომ რომ მიყვარს ესეც, overtime-იც მიყვარს. სხვადასხვა ესეც კაი არის და ეს გაძვირდა მე მგონი Diamond. კაი кейსია ესეც. კაი, ახლა ჩვენ გავყიდით რამე ძალიან იაფიანს, აი ესეც და გავხსნით Maelstrom-ს, სადაც გავაგდებთ. დანას. რა ღირს? პატარა პროფიტია, მაგრამ პროფიტია რა. ბევრი რაღაცები დავყარე სხვათა შორის და სადღაც $1400 სკინები დავყარე მე. ახლა გეტყვით რატო? იმიტომ რომ 13600 ქონდა და აგერ 15600-ზე ვარ ზუსტად. აბა აპგრეიდ შევიდეთ. აი ესენი გქონდა და აი აქედან მოყოლებული რაც არის, ყველაფერი ჩვენი დაყრილია დღეისობით. ეს არის $1422. იდეალურია. ჩვენ ეხა $400 რო ვაქციოთ, კიდე $600 რო მოვუმატოთ, ანუ $1000 რო დავაპგრეიდოთ, $400. აი იქნება კამფეტი. ხო, აი $400-ზე ავიდეთ, აჰა, $412 ჩვენ ეხლა რო დავაპგრეიდოთ $1000-ში. $2000-იანი პროფიტი გამოგვივა. აი ეს დანა მაგალითად 37%-ია. კი ცოტაა, მაგრამ რაღაცა მგონია რომ აი ესე დააგდებს, იცით? ხვდებით ხალხო რა ძლიერი ვარ? არა, პროსტა ხვდებით რომ აი Skin Club-ზე აი ძალიან ძლიერი ვარ რა. $2000 გავაკეთე თუ არა? არა, მითხარით რა, აი რა ვიცი. ძალიან ძლიერი ვარ. არ ვიცი რა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ აღწერაში ჩემ რომელი გიქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7%-ის ზემოდან, მე დღეს დაგემშვიდობებით. აი ესეთი კარგი ვიდეო გამოგვივიდა ხოშიანი, кейსებშიც ხო დავაგდეთ კაი რაღაცეები. პლუს ერთი ის გაუვარდა, რა ქვია, ექსკლუზივი, აპგრეიდში ერთიდან ერთი. რავი, $2000, $1000 პროფიტი გვაქვს. დღეს დაგემშვიდობებით ხალხო, მომავალ ვიდეომდე აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აბა, პაკა.